151 ამოცანა. 10,000 კილოგრამი მასის დატვირთული ლიფტი ადის 0,5 მეტ/წამკვადრატ აჩქარებით. განსაზღვრეთ ლიფტის დაწევაზე დახარჯული მუშაობა მოძრაობის პირველი 10 წამის განმავლობაში. ესე იგი, მასა არის მოცემული, არის 10,000 კილოგრამი. აჩქარება არის 0,5 მეტ/წამკვადრატი. დრო არის, ესე იგი, 10 წამი. და გვეკითხებიან ლიფტის აწევაზე დახარჯულ მუშაობას. წარმოვიდგინოთ, ესე იგი, ეს ლიფტი, ესე იგი, ზევით მაგას გაჩავს ამწევი ძალა F-ი, ქვევით მოქმედებს სიმძიმის ძალა mg. და ლიფტი მოძრაობს A აჩქარებით ზევით. ჩავწეროთ ნიუტონის მეორე კანონი. ესე იგი, F plus mg უდრის m-ას. დავაგეგმილოთ ეს ვექტორული განტოლება აი ამ x ღერძზე, ვერტიკალურად ზევით მიმართოთ. F minus mg უდრის m-ას, აქედან F-ი იქნება mg plus ma. ანდა შეგვიძლია m-ი გავიტანოთ ჭყილებს გარეთ g plus a. ეხლა შესრულებული მუშაობა ამ ძალის იქნება ძალის ნამრავლი გადაადგილებაზე გამრავლებული მათ შორის კუთხის კოსინუსზე. მაგრამ ალფა არის 0 გრადუსი, კოსინუს 0 გრადუსზე არის 1 სტოლი და a გამოვა f-ი გამრავლებული s-ზე. ეხლა რაც შეეხება s, რადგან აჩქარებული მოძრაობა არის უსაწყისო სიჩქარით, s იქნება at კვადრატ ნახევარი. ასე რომ საბოლოო ფორმულა გვექნება ეგეთი: m g plus a გამრავლებული at კვადრატ ნახევარი. 1,152 ამოცანა. სხეულის იმპულსი 8 კილოგრამ მეტ/წამია. კინეტიკური ენერგია კი 16 ჯოული. იპოვეთ სხეულის მასა. ესე იგი, იმპულსი არის 8 კილოგრამი მეტ/წამი. ენერგია კინეტიკური არის 16 ჯოული. უნდა ვიპოვოთ სხეულის მასა. m-ი არის კითხვის ნიშანი. ჩვენ კინეტიკური ენერგიის ფორმულისთვის გვაქვს ეგეთი ფორმულა mv კვადრატ ნახევარი. თუმცა ეს ფორმულა შეიძლება სხვანაირადაც გადავწეროთ იმპულსის გამოყენებით, რადგან იმპულსი არის mv, ესე იგი v არის p გაყოფილი m-ზე, აქედან კინეტიკური ენერგიის ფორმულა იქნება m v კვადრატი, ეს არის p კვადრატი შეფარდებული m კვადრატზე შეფარდებული 2-თან. ეს m კვადრატი და m-ი გაიკვეცება და კინეტიკური ენერგიის მეორე ფორმულა მივიღეთ p კვადრატი შეფარდებული 2m-ზე. აქედან m-ი იქნება p კვადრატი შეფარდებული 2-ჯერ e კინეტიკურ ენერგიაზე. აი ესეთნაირად გამოთვლით მაგ ამოცანას. 153 ამოცანა. 8 მეტ/წამის სიჩქარით მოძრავი 500 გრამი მასის ტყუის ბურთულა ეჯახება ასეთივე მასის მქონე გაჩერებულ ბურთულას. დაჯახების შემდეგ ორივე ბურთულა მოძრაობს ერთნაირი სიჩქარით. როგორ იცვლება სისტემის კინეტიკური ენერგია დაჯახების შედეგად? ჩავწეროთ, რომ ესე იგი v არის 8 მეტრი/წამში, v პირველი, ესე იგი v მეორე არის 0 სტოლი, ესე იგი მასები ამ ბურთულების სტოლია, m პირველი უდრის m მეორეს და უდრის m-ს. და ეს m-ი არის 500 გრამი. ან 0,5 კილოგრამი. როგორ შეიცვალა არადრეკადი დაჯახების დროს კინეტიკური ენერგია? დელტა e კინეტიკური არის კითხვის ნიშნის ტოლი. ჩავწეროთ იმპულსის შენახვის კანონი, რომელიც ყოველთვის სამართლიანია. მთავარია სისტემა იყოს ჩაკეტილი. ესე იგი m1v1 plus m2v2 არის m1 plus m2 გამრავლებული v-ზე. მეორე ბურთულა გაჩერებული იყო
ამიტომ m1 v1 უდრის m1 პლუს m2 გამრავლებული v-ზე. ასე რომ საბოლოო სიჩქარე იქნება m1 v1 შეფარდებული m1 პლუს m2. ნუ მასები ერთნაირი არის mv 2m-ზე ესენი გაიკვეცება და v იქნება v პირველის ნახევარი. ეხლა სისტემის საწყისი კინეტიკური ენერგია მარტო პირველ ბურთულას ჰქონდა. e პირველი არის mv კვადრატ ნახევარი. მეორე მდგომარეობაში ორივენი მოძრაობენ, მაგრამ აი ამ mv პირველი კვადრატ ნახევარი ეს საწყისი ენერგია. მეორე მდგომარეობაში ორივენი მოძრაობენ, მაგრამ სიჩქარე აქვს საწყისის ნახევარი. ესე იგი 2m v კვადრატ ნახევარი, ანუ 2m v1 კვადრატ მეოთხედი გაყოფილი 2-ზე. ესენი გაიკვეცება, გვექნება mv1 კვადრატ მეოთხედი. ასე რომ e პირველს გამოკლებული e2 არის mv პირველი კვადრატ ნახევარს გამოკლებული mv პირველი კვადრატ მეოთხედი, ეს გამოვა mv პირველი კვადრატ მეოთხედი. აი ესეთი იქნება კინეტიკური ენერგიის დანაკარგი. ნუ გადავა სითბოში ცხადია. 154 ამოცანა. იპოვეთ გასროლის მომენტში თოფიდან გამოვარდნილი ტყვის კინეტიკური ენერგიის შეფართება თოფის კინეტიკური ენერგიასთან, თუ თოფის მასა 100-ჯერ მეტია ტყვის მასაზე. ხო, ესე იგი m თოფის არის 100-ჯერ m ტყვის. და გვეკითხებიან თოფის კინეტიკური ენერგიის შეფარდებას ტყვის კინეტიკური ენერგიასთან. ნუ ცხადია ამ თოფიდან ტყვის გავარდნის დროს სამართლიანია ესე იგი იმპულსის შენახვის კანონი. გასროლამდე იმპულსი 0 იყო. გასროლის შემდეგ ტყვია ერთ მხარეს მიდის, უკუცემა მეორე მხარეს არის. ამიტომ ეგ იქნება m ტყვის v ტყვისაზე მინუს m თოფის v თოფისაზე. ასე რომ აქედან ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ კავშირები. ესე იგი m ტყვისა v ტყვისაზე უდრის m თოფის v თოფის. ანუ შეგვიძლია დავწეროთ, რომ p ტყვის უდრის p თოფის. ეხლა რაც შეეხება კინეტიკურ ენერგიას. კინეტიკური ენერგიის ფორმულები ჩვენ ვიცით როგორც mv კვადრატ ნახევარი, მაგრამ ასევე არის p კვადრატი შეფარდებული 2m-თან. ამიტომ ჯობია ვისარგებლოთ მეორე ფორმულით. ესე იგი e თოფის არის p თოფის კვადრატი 2-ჯერ m თოფისაზე, e ტყვისა არის p ტყვის კვადრატი შეფარდებული 2-ჯერ m ტყვისაზე. რო შევაფარდოთ, ესე იგი e თოფის e ტყვისაზე გვექნება p თოფის კვადრატში 2-ჯერ m თოფის p ტყვის კვადრატში 2-ჯერ m ტყვის. იმპულსები ერთნაირი არის, ესენი გაიკვეცება, ერთიანები დაგვრჩება, ეს ორიანებიც დაგვრჩება და გვექნება m ტყვისა m თოფთან. ნუ მასა თოფის 100-ჯერ მეტი არის. 100-ჯერ m ტყვისაზე. ესენი გაიკვეცება და გვექნება 1 მეასედი. ასე რომ თოფს 100-ჯერ ნაკლები ენერგია აქვს ვიდრე ტყვიას. 1-55 ამოცანა. ბიჭი ციგით მოსრიალებს მთიდან, რომლის სიმაღლე 8 მეტრია. ფერდობის სიგრძე კი 100 მეტრი. ბიჭისა და ციგის მასა ერთად 100 კილოგრამია. გამოიანგარიშეთ წინამდებობის საშუალო ძალა, თუ ფერდობის ბოლოს სიჩქარე 100 მეტრ-წამია. საწყისი სიჩქარე კი 0-ის ტოლია. ჩავწეროთ მოცემულობა. ესე იგი, გვაქვს ფერდობი, რომლის სიმაღლე არის, ესე იგი 8 მეტრი, ფერდობის სიგრძე L არის 100 მეტრი, საერთო მასა ბიჭის და ციგის, მოდით ეს M-ით დავნიშნოთ, ეგ არის 100 კილოგრამი.
და საბოლოო სიჩქარე V ფერდობის საბოლოო სიჩქარე არის 10 მეტრი წამში. უნდა გამოვიანგარიშოთ ფერდობის საშუალო გამოინგარიშეთ წინაღობის საშუალო ძალა. F წინამდებობისა უდრის კითხვის ნიშანს. აი დავხატოთ ესე იგი ეს სურათი. ესე იგი აქ იყო ეს ბიჭი თავის ციგასთან ერთად და მე აღმოჩნდა აქ. მოდით დავწეროთ საწყის მდგომარეობაში, ну ახლა აქ ენერგია შეიცვლება, იმიტომ რომ სისტემა არ არის ჩაკეტილი, რადგან წინამდებობის ძალები მოქმედებენ. ეს მდგომარეობა იყოს პირველი მდგომარეობა, ეს არის მეორე მდგომარეობა. მოდით ეს ავირჩიოთ ნულოვან დონეთ, ესე იგი ეს ქვედა დონე და საწყის მდგომარეობაში ჩავწეროთ ენერგია, E პირველი. ეგ იქნება mg-ში. ეხლა მეორე მდგომარეობაში აქ რომ მოვა. E მეორე. ეხლა პოტენციური ენერგია აქ აღარ აქვს, ამაგეროთ აქვს კინეტიკური mv² ნახევარი. ეხლა ენერგიის ცვლილება E მეორეს მინუს E პირველი. ეს არის გარეშე ძალების მუშაობის ტოლი. და გარეშე ძალები ეგ არის წინამდებობის ძალა მინუს F წინამდებობისა გამრავლებული L-ზე. შევიტანოთ ამ ფორმულაში ყველაფერი. ესე იგი mdd v² ნახევარი მინუს mdd-g-ში არის მინუს F წინამდებობისა გამრავლებული L-ზე. აქედან წინამდებობის ძალა იქნება, ну მე მინუს 1-ზე გავამრავლებ mg-ს მინუს mv² ნახევარი შეფარდებული L-ზე. აი ესეთნაირად დავთვლით წინამდებობის ძალას. 156 ამოცანა. 10 გრამი მასის ტყვია, რომელიც მოძრაობდა 1000 მეწამი ჰორიზონტალური სიჩქარით, მოხვდა გლუვ ჰორიზონტალურ ზედაპირზე მდებარე 90 გრამიანი მასის ყუთს და გავიდა მეორე მხარეს 250 მეწამი სიჩქარით. გამოიანგარიშეთ ყუთში ტყვის მოძრაობისას გამოყოფილი სითბოს რაოდენობა. ჩავწეროთ მოცემულობა, m არის ესე იგი 10 გრამი, ეს ტყვის მასა არის. V0 მისი სიჩქარე მოუხვედრამდე იყო 1000 მეტრი წამში. ყუთის მასა m არის 90 გრამი. და ტყვია გამოვარდა V1 უდრის 250 მეტრ წამ სიჩქარით. გვეკითხებიან, რა სითბო გამოიყოფა ტყვის ყუთში მოძრაობის დროს. ну დავხატოთ სურათი, წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის ყუთი, ეს იყო ტყვია, რომელიც მოხვდა მას, რომ მოხვდა და გახვრიტა, ეს ყუთიც ამოძრავდება, ეს ტყვია რო გამოვარდა, ეს იყო V0 სიჩქარე, ეს იქნება V1 სიჩქარე, მაგრამ ამ ყუთსაც ექნება რაღაცა V2 სიჩქარე. მოდით ვიპოვოთ ესე იგი ეს ყველაფერი. ну უბრალოდ რა, თავარია ვიპოვოთ რა სუდრის აი ამ ყუთის სიჩქარე. თავდაპირველი იმპულსი არის mv0, ეს უდრის mv1 პლუს mdd-v2. ეხლა აქედან მე შემიძლია ყუთის სიჩქარე ვიპოვო. V2 იქნება mv0-ს მინუს mv1 შეფარდებული md-თან. ეხლა რაც შეეხება ენერგიებს, საწყისი ენერგია ქონდა მარტო ტყვიას, ეგ იყო mv0² ნახევარი. მერე აქვს როგორც ტყვიას, ასევე ყუთს. ესე იგი mv1² ნახევარი პლუს mdd-v2² ნახევარი. მაგრამ ყუთში მოძრაობის დროს იყო აქ ესე იგი რაღაც ხახუნს ქონდა ადგილი და ამიტომაც ესე იგი გამოიყოფა სითბო. ახლა გამოყოფილი სითბოს რაოდენობა ეგ არის საწყის ენერგიას გამოკლებული საბოლოო ენერგია. ამიტომ ეგ იქნება mv0² ნახევარს გამოკლებული mv1² ნახევარი პლუს mdd-v2² ნახევარი, აი ეს იქნება გამოყოფილი სითბოს რაოდენობა. ну v2 და ну ნაპოვნი გვაქვს და ესე იგი აი აქედან დავთვლით გამოყოფილ სითბოს რაოდენობას. 1/157.
20 გრამი მასის ტყვია მოხვდა უწონად ძაბზე დაკიდებულ ქვიშით სავსე 980 გრამი მასის ყუთს, რის გამოც მისმა სიმძიმის ცენტრმა 20 სანტიმეტრით აიწია. განსაზღვრეთ ტყვის სიჩქარე მოხვედრის მომენტში, თუ იგი ქვიშაში ჩარჩა. ჩავწეროთ მოცემულობა m უდრის 20 გრამი, ეგ იყო m1 დავნიშნოთ, ტყვის მასა. m2, ეგ არის ყუთის მასა, არის 980 გრამი და ჩარჩენის შემდეგ, ესე იგი, ეს სიმძიმის ცენტრმა აიწია 20 სანტიმეტრით. მოთ ეს გრამები კილოგრამებში გადავიყენოთ 0.02, ეს არის 0.980. 2 სანტიმეტრი არის 0.2, ეს ხო კილოგრამი, ეს მეტრი. ხო და გვეკითხებიან, რა საწყისი სიჩქარით მოძრაობდა ტყვიაო. დავხატოთ ესე იგი სურათი, აი წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის ტყვია, მოძრაობს ვენოლ სიჩქარით. აქ გზად კიდია, ესე იგი, ყუთი, რომელიც თოქზეა ჩამოკიდებული, ეს ხვდება ამაში, გადასცემს ამას, ესე იგი, იმპულსს და შედეგად, ესე იგი, ეს ყველაფერი გადაიხრება აი ესეთი რაღაცა სიმაღლეზე, ესე იგი, აი სიმაღლის სხვაობა არის a-ში სტოლი. ხო, ეხლა ეს როგორ უნდა გავაკეთოთ, ესე იგი, ეს ამოცანა. მოდით ჩავწეროთ პირველ რიგში იმპულსის შენახვის კანონი, როდესაც ტყვია ხვდება ყუთს და მერე ერთიანად ეს ტყვია და ყუთი იწყებენ მერე მოძრაობას, აი აქ უკვე რაღაცა სიჩქარეს შეიძენენ v1-ს. ესე იგი, საწყისი იმპულსი იყო mv0, ეს გაჩერებული იყო, მერე ეს ტყვია ჩარჩა ყუთში, ამიტომ m1v0, m1 პლუს m2 v1. ესე იგი, ესეთი v1 სიჩქარით ალა იწყებს ეს მოძრაობას. სადაც v1 იქნება m1v0, m1 პლუს m2. აი ახლა ეს რა ქვია, ამ სიჩქარეთ ის გამო, ესე იგი, ეს სისტემა აიწევს რაღაცა სიმაღლეზე. მოდით ახლა ეს ავირჩიოთ ნულოვან დონეთ. ამ მდგომარეობაში იმის მერე, როდესაც ტყვია გაჩერდა, მე შემიძლია ჩავწერო, რომ ამის მერე ხახუნი აღარ მოქმედებს, ამიტომ ენერგია ინახება. ამიტომ შემიძლია დავწერო, რომ e1 ენერგია უდრის e2 ენერგიას. ეხლა e1 რა ენერგია ქონდა? ტყვია და ყუთი ერთიანად მოძრაობდნენ v1 სიჩქარით. ამიტომ e1 იყო m1 პლუს m2, v1-ის კვადრატი. აი ახლა აქ როავლენზევით, ესე იგი m2 ტოლი იქნება m1 პლუს m2 ჟ-ში. ხო, ეხლა ესე იგი ეს ენერგიები ტოლია ერთმანეთის. დავწეროთ m1 პლუს m2 v1 კვადრატ ნახევარი უდრის m1 პლუს m2 ჟ-ში. ეს მასები გაიკვეცება. აქედან v1-ის კვადრატი არის 2 ჟ-ში, ანუ v1 არის ფესვი 2 ჟ-შიდან. ეხლა ეს v1 ჩვენ შეგვიძლია აი აქ შევიტანოთ და მექნება ფესვი 2 ჟ-შიდან, ეს არის m1v0, m1 პლუს m2. მე მოსაძებნი მაქვს v0. v0 უდრის m1 პლუს m2 ფესვი 2 ჟ-შიდან შეფარდებული m1-ზე. აი ეს არის ჩვენი საბოლოო პასუხი. ეხლა მიაქციეთ ყურადღება, რომ მექანიკური ენერგია არ ინახება აი ამ ჩარჩენის პროცესში, იმიტომ რომ აქ ხახუნს აქვს ადგილი და აქ ნაწილი სითბოთ გამოიყოფა, მაგრამ იმის მერე როცა ეს ტყვია ჩარჩა და აი ამ სისტემამ დაიწყო მოძრაობა, სისტემა ეხლა ტყვია პლუს ყუთი, ამის მერე ხახუნი აღარ არის და ამიტომაც მექანიკური ენერგია ინახება. 1/158 ამოცანა. 400 გრამი მასის ბურთი აისროლეს ვერტიკალურად ვენოლ 20 მეწამის საწყის სიჩქარით. ბურთი ჩამოვარდა იმავე წერტილში 15 მეტრწამის სიჩქარით. იპოვეთ ჰაერის წინამდებობის დაძლევაზე შესრულებული მუშაობა.
ხო, ესე იგი m-ი არის, ესე იგი 400 გრამი, ანუ 0.4 კილოგრამი, V0 არის 20 მეტრი წამში, V1 არის 15 მეტრი წამში. წინამდგომის ძალებზე შესრულებული მუშაობა. საწყისი ენერგია გასროლამდე, აგდებამდე სხეულის mv0 კვადრატ ნახევარი იყო. როცა ჩამოვარდა, ენერგია იქნება mv1 კვადრატ ნახევარი. იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში ნულოვან დონეზე ვიღებ, აი თქვათ აქედან აისროლეს, ეს ზევი წავიდა, აი აქ აქვს ენერგია, იგივე დონეზე არის. პოტენციური ენერგიას ამიტომ არ ვწერთ. აი საწყის ენერგიას რო გამოვაკლო საბოლოო ენერგია, ეს იქნება ზუსტად, ესე იგი e1-ს რო გამოვაკლო e2, ეს იქნება წინამდგომის ძალებზე შესრულებული მუშაობის სიდიდე. ესე იგი mv0 კვადრატ ნახევარს მინუს mv1 კვადრატ ნახევარი. ეს არის წინამდგომის ძალებზე შესრულებული მუშაობის სიდიდე. ეს დადებითი სიდიდე გვექნება ახლა. ას 59 ამოცანა. იპოვეთ ზამბარიანი დამბაჩინდან ვერტიკალურად ზევით გასროლის დროს 10 გრამი მასის ბურთულას გამორთქუცნის სიჩქარე, თუ ზამბარის სიხისტე არის 6 ნიუტონი მეტრზე და იგი შეკუმშულია 10 სანტიმეტრით. ხო, ესე იგი მოცემულია რომ მასა არის 10 გრამი, შეკუმშვა არის 10 სანტიმეტრი, სიხისტე K არის 6 ნიუტონი შეფარდებული მეტრზე. ნუ ეს 10 გრამი არის 0.01 კილოგრამი, 10 სანტიმეტრი 0.1 მეტრი, ნუ ეს უკვე სისტემაში არის. ვიპოვოთ რა სიჩქარით ამოვარდება ბურთულა. აი დავხატოთ ეს იგი წარმოვიდგინეთ რომ აი ეს არის შეკუმშული ზამბარა. აი თქვათ ეს არის x რამდენითაც არის შეკუმშული. აქ არის ბურთულა არის ეს იგი აქ. ხო, ეხლა რო განთავისუფლებენ ამ ბურთულას, ეს იგი ზამბარა გასწორდება, აი ნახეთ, დაუბრუნდა წონასწორ მდგომარეობას და ამ მდგომარეობაში დრეკადობის ძალა აღარ არის და ამ მდგომარეობაში ამას ექნება ამ ბურთულას ექნება V0 სიჩქარე. მოდით ეს ავირჩიოთ საწყის დონეთ, ნულოვან დონეთ უпростоრად და ჩავწეროთ რა ენერგია აქვს ამ მდგომარეობაში აი ამ სისტემას. e1, რადგან ეს ნულოვან დონეზე არის, პოტენციური ენერგია სიმძიმის ძალასთან დაკავშირებული არ აქვს, ამიტომ არის აქ დრეკა დეფორმირებული ზამბარა, რომლის ენერგია არის kx კვადრატ ნახევარი. ეხლა ამ მდგომარეობაში, მეორე მდგომარეობაში ეს ბურთულა აწეულია უკვე რაღაცა x სიმაღლეზე, ამიტომ mgx პოტენციური ენერგია აქვს და პლუს ექნება კინეტიკური ენერგია mv0 კვადრატ ნახევარი. ეხლა სისტემა ჩაკეტილი არის, ხახუნს ადგილი არ ქონდა, ამიტომ ეს ენერგია ინახება. შეგვიძლია დავწეროთ kx კვადრატ ნახევარი უდრის mgx პლუს mv0 კვადრატ ნახევარი. აქედან სიჩქარეს გავიგებ. ნუ მოდით ეს ყველაფერი 2-ზე გავამრავლოთ. kx კვადრატი უდრის 2mgx პლუს mv0 კვადრატი, mv0 კვადრატი უდრის kx კვადრატს მინუს 2mgx და აქედან v0 კვადრატი უდრის kx კვადრატს მინუს 2mgx შეფარდებული m-თან და v0 იქნება ფესვი აქედან kx კვადრატს მინუს 2mgx შეფარდებული m-დან ფესვი. 160 ამოცანა. რა საწყისი სიჩქარით უნდა ჩამოვაგდოთ ბურთი, რომ იგი 10 მეტრით უფრო მაღლა ახდეს იმ სიმაღლესთან შედარებით, საიდანაც ჩამოვაგდეთ. მიწაზე დაცემისას ენერგიის დანაკარგს მიიღებთ ხედულობაში. წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის დედამიწის ზედაპირი, აქ იყო ბურთულა და რაღაცა V0 საწყისი სიჩქარე მივანიჭეთ.
იყო r სიმაღლეზე. ეხლა ჩვენ გვინდა რომ 10 მეტრით უფრო მაღლა ავიდეს ესე იგი აი აქ მოვიდეს სადღაც. აი ეს არის 10 მეტრი. ესე იგი მოცემულია. ესე იგი ეს ეს აღნიშნოთ, ეს დელტა a-ში არის 10 მეტრი და რა საწყისი სიჩქარით უნდა ჩამოვაგდოთ ბურთულავა. აი მოდით ჩავწეროთ ამ ეს იყოს ნულოვანი დონე, აქ V0 სიჩქარით ვისროლეთ, ამიტომ საწყის მდგომარეობაში ბურთულას აქვს კინეტიკური ენერგია mv0 კვადრატ ნახევარი. ეს რო ჩამოვარდება დაეცემა და ზევით რო ავა, ამ უმაღლეს წერტილში ექნება m2 ენერგია, აი ამ დონის მიმართ mg ეს დელტა a-ში. ეს ენერგიები ერთმანეთის ტოლია. mv0 კვადრატ ნახევარი უდრის mg დელტა a-ს. მასები გაიკვეცება და v0 კვადრატი იქნება 2g დელტა a-ში. ანუ v0 იქნება ფესვი 2g დელტა a-ში. აი ეგეთ საწყის სიჩქარე უნდა მივანიჭოთ. 161 ამოცანა. სხეული ასრულებულია დედამიწის ზედაპირიდან ვერტიკალურად 20 მეტრის საწყისი სიჩქარით. რა სიმაღლეზე გახდება მისი პოტენციური ენერგია კინეტიკური ენერგიის ტოლი. ესე იგი V0 არის 20 მეტრი წამში და გვეკითხებიან, რაღაცა სიმაღლე, სადაც კინეტიკური ენერგია უდრის პოტენციურ ენერგიას. რა სიმაღლეზე მოხდებაო ესო? წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის ნულოვანი დონე, აი აქედან ავისროლეთ სხეული V0 საწყის სიჩქარით, თავიდან მქონდა, თუ ეს არის ნულოვანი დონე, თავიდან მქონდა მხოლოდ კინეტიკური ენერგია, პოტენციური არა აქვს, იმიტომ რომ ნულოვან დონეზე იმყოფება, მერე პოტენციური იზრდება, კინეტიკური მცირდება და რაღაცა სიმაღლეზე, აი აქ თქვათ, ესე იგი სიმაღლეზე A-შით აღნიშნოთ, კინეტიკური ენერგია პოტენციური ენერგიის ტოლი არის. ესე იგი ჩავწეროთ, რომ თავიდან ენერგია იყო mv0 კვადრატ ნახევარი, მერე აქვს კინეტიკურიც და აქვს პოტენციურიც. მაგრამ ეს კინეტიკური და პოტენციურები ერთმანეთის ტოლია. კინეტიკური უდრის პოტენციურს. ამიტომ mv0 კვადრატ ნახევარი იქნება ორჯერ კინეტიკური ან ორჯერ პოტენციური. ორჯერ დავწეროთ კინეტიკური. ესე იგი, ეს იქნება ორჯერ mv1 კვადრატ ნახევარი, ხო? ეს ორები გაიკვეცება აქა და მექნება, რომ mv0 კვადრატ ნახევარი უდრის mv1 კვადრატს. აქ მასებიც გაიკვეცება და ესე იგი v1-ის კვადრატი იქნება v0 კვადრატის ნახევარი. v1 კვადრატი იქნება v0 კვადრატის ნახევარი. ხო, ეს არის სიჩქარე აი ამ წერტილში v პირველი, ხო? მეორე მხრივ თქვათ, ეს A-შისთვის ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ, რომ აქ არის თანაბარ შენელებული მოძრაობა, ეგ არის v0 კვადრატს მინუს v1-ის კვადრატი შეფარდებული 2g-სთან. ანუ შეგვიძლია დავწეროთ, რომ v0 კვადრატს მინუს v0 კვადრატის ნახევარი შეფარდებული 2g-სთან. ეს იქნება v0 კვადრატი 2-ზე, ესე იგი 4g-სთან. აი ამ სიმაღლეზე იქნება ეგა. აი თუმცა შეგვიძლია ეს ფორმულა უფრო მარტივად მიგვიღო. დაგვეწერა არა ეს რომ mv0 კვადრატი ორჯერ კინეტიკურის, არამედ რომ ორჯერ პოტენციური ტოლი არის. აბა ვნახოთ, mv0 კვადრატ ნახევარი უდრის ამ მდგომარეობაში კინეტიკურს პლუს პოტენციურ, რომლებიც ერთმანეთის ტოლია. ორჯერ პოტენციური ტოლი არის. ანდა ეს არის ორჯერ mg a-შის ტოლი. აგერ ეს m-ები გაიკვეცება და a-ში გამოვა v0 კვადრატი 4g-ზე. იგივე პასუხი მივიღეთ, ბევრად უფრო მოკლედ.
1-ის 162 ამოცანა. 20 მეტრი სიმაღლიდან ვარდება სხეული 10 მეწამი საწყისი სიჩქარით. რა სიმაღლეზე იქნება სხეულის პოტენციური მისი კინეტიკური ენერგიის ტოლი? ჩავწეროთ, რომ H0 არის, ესე იგი 20 მეტრი, საწყისი სიჩქარე V0 არის 10 მეტრ წამი და რა სიმაღლეზე არისო კინეტიკური პოტენციური ენერგიის ტოლი, E კინეტიკური, E პოტენციური ტოლი. A-ში არის კითხვის ნიშანი. აი, ესეთი მდგომარეობა გვაქვს, იყოს სხეული რაღაცა H0 სიმაღლეზე, ამ მდგომარეობაში ქონდა კინეტიკური ენერგია და პოტენციური. ასე რომ E პირველი უდრის პირველ მდგომარეობაში mgh0 plus mv0 კვადრატ ნახევარი. ეხლა ეს ენერგია უდრის კინეტიკურს პლუს პოტენციური. mgh0 plus mv0 კვადრატ ნახევარი არის E კინეტიკურს პლუს E პოტენციური, რომლებიც ერთმანეთის ტოლია, ამიტომ შემიძლია დავწერო ორჯერ E პოტენციური. რადგან E კინეტიკური უდრის E პოტენციურს. და პოტენციური ენერგია კი არის mgh-ში. ამიტომ ექნება mgh0 plus mv0 კვადრატ ნახევარი უდრის ორჯერ mgh-ს. მასები გაიკვეცება. აქედან h შემიძლია ვიპოვო, h იქნება gh0 plus v0 კვადრატ ნახევარი შეფარდებული 2g-ზე. ეს იქნება პასუხი. 163 ამოცანა. 9 მეტრი სიმაღლისა და 200 კილოგრამი მასის ტელეგრაფის ბოძი, რომელიც ჰორიზონტალურ ზედაპირზე იდო, დააყენეს ვერტიკალურად. გაიგეთ შესრულებული მინიმალური მუშაობა. ესე იგი, ჩავწეროთ მოცემულობა, რომ ელი არის 9 მეტრი, მასა არის 200 კილოგრამი და დააყენეს ვერტიკალურად და შესრულებული მუშაობა ვიპოვოთ. შევხედოთ, რომ ესე იგი, ეს არის ტელეგრაფის ბოძი, რომელიც ესე იყო და მერე დააყენეს ვერტიკალურად. ამ დროს სიმძიმის ცენტრი აიწევს მისი სიგრძის ნახევარზე, ესე იგი L ნახევარზე. ასე რომ შესრულებული მუშაობა იქნება mg L ნახევარი, ენერგიის ცვლილების ტოლი იქნება. რომ ამ მდგომარეობაში 0 აქვს ენერგია. ხო, 1-ის 164 ამოცანა. კედელზე ძაფით დაკიდებული ბურთულა დააცილეს კედელს 60 გრადუსიანი კუთხით და გაუშვეს ხელი. კინეტიკური ენერგიის რა ნაწილი დაკარგა ბურთულამ კედელთან შეჯახების შედეგად თუ შეჯახების შემდეგ ბურთულა გადაიხარა 30 გრადუსიანი კუთხით. აი ეგეთი მდგომარეობა გვაქვს. ხო, მოდით ესე იგი α1 არის 60 გრადუსი, α2 არის 30 გრადუსი. და რა კინეტიკური ენერგიის რა ნაწილი დაკარგა ბურთულამო? დელტა E დანაკარგი რისი ტოლი არის. ჯერ დავიწყოთ იმით, რომ ეს ბურთულა იყო აი ესეთ მდგომარეობაში, ეს იყო ალფა კუთხე. აი, მოდით აი ეს წონასწორული მდგომარეობა მივიჩნიოთ ნულოვან დონეთ. წონასწორულ მდგომარეობასთან შედარებით თავიდან A1-ით იყო ამაღლებული ბურთულის სიმძიმის ცენტრი. ჩავთვალოთ, რომ მას არის m და ფაქტურად უნდა ვიპოვოთ ეს მანძილი. ეხლა ეს მანძილი რა არის? აი, აქედან აქამდე არის l, ნახეთ ეს თოკი თუ ჩამოვა აქ მოვა და ეს კი არის l კოსინუს ალფა. ამიტომ ეს h1 არის l-ს მინუს l კოსინუს ალფა. l შეიძლება გავიტანოთ ჩხილებს გარეთ 1 მინუს კოსინუს ალფა 1. ეხლა h2 მერე რო დაეჯახება და რაღაც ნაწილს დაკარგავს ენერგიის. ხო, მერე, მოვა აი თქვა სადღაც აი სიტყვაზე აი ესეთნაირად დადგება. ხო? ეხლა აქ უკვე ნაკლებია კუთხე.
A2 იქნება ანალოგიურად L 1 მინუს კოსინუს ალფა 2. ამ ენერგიების სხვაობა არის ის, რაც დაიკარგა. რა თქმა უნდა, უშუალოდ კინეტიკური ენერგია იკარგება, იმიტომ რომ როცა პოტენციური აქვს, მაშინ არაფერი არ ეჯახება. ეჯახება უშუალოდ კედელთან რომ მოვა და კედელთან რომ მოვა, მაშინ კინეტიკური ენერგია ექნება. ასე რომ E პირველ ენერგიას გამოკლებული M მეორე ენერგია, ეს არის დანაკარგი. და აქ გვეკითხებიან საწყის ენერგიის რა ნაწილი დაკარგაო. ამიტომ ეს დანაკარგი შეფარდებული E პირველთან. ამიტომ ეს გვექნება E პირველი არის MGH პირველს მინუს MGH2 შეფარდებული MGH ერთზე. ნაწილზე რადგან არის ლაპარაკი, ესე იგი ეგ იქნება, აი რო ჩავსვათ აქ, ესე იგი MG გავაფრთხილებს გარეთ და გაიკვეცება H1 მინუს H2 შეფარდებული H1-ზე. ესე იგი ეს არის L 1 მინუს კოსინუს ალფა 1 გამოკლებული L 1 მინუს კოსინუს ალფა 2 შეფარდებული L 1 მინუს კოსინუს ალფა 1. L-ებიც გაიკვეცება, ეხლა აქ ერთიანებიც გაიკვეცება, მექნება კოსინუს ალფა 2-ს გამოკლებული კოსინუს ალფა 1 და გაყოფილი 1 მინუს კოსინუს ალფა 1-ზე. ეგეთი პასუხი მექნება. 165 ამოცანა. 5 კილოგრამი მასის ტვირთს ეწევიან ვერტიკალურად ზევით მუდმივი F ძალით, რომელიც აღემატება მის წონას და 2 წამის განმავლობაში აქვთ 20 მეტრ სიმაღლეზე. რა მუშაობა შესრულდება ამ დროს? მოცემულია მასა არის 5 კილოგრამი. დრო არის 2 წამი და A-ში არის 20 მეტრი. და რა მუშაობა შესრულდება ამ დროს აი იმ ძალით, რომელსაც აქვს ესე იგი ეს ტვირთი ზევით. ესე იგი ტვირთი რო ადის ზევით, მასზე მოდებულია ეს F ძალა და ქვევით mg ძალა. ნიუტონის მეორე კანონის თანახმად F plus mg უდრის m-ას. აჩქარება ზევით იქნება მიმართული. დავაგეგმილოთ ამ x ღერძზე. F minus mg უდრის m-ას. აქედან f-ი უდრის mg plus a-ს. რაც შეეხება აჩქარებას, ის შეიძლება ვიპოვოთ ამ ფორმულით. a-ში არის at კვადრატ ნახევარი. ესე იგი a არის 2a-ში t კვადრატზე. ეხლა შესრულებული მუშაობა ეგ იქნება ეს F ძალა გამრავლებული გადაადგილებაზე, გადაადგილება ის სიდიდეზე, გადაადგილების სიდიდე კი A-ში სტოლია. ამიტომ მექნება mg plus a-ს მაგალითად 2a-ში t კვადრატზე გამრავლებული h-ზე. ეს იქნება მუშაობა. 1,166 ამოცანა. 2000 კილოგრამი მასის თვითმფრინავის ძრავა გამორთეს, როდესაც იგი 1 კილომეტრ სიმაღლეზე მიფრინავდა ჰორიზონტალურად 100 მეტრ-წამი სიჩქარით. თვითმფრინავი დაეშვა დედამიწაზე 20 მეტრ-წამი სიჩქარით. გამოთვალეთ ჰაერის წინამდებობის საშუალო ძალა თუ თვითმფრინავი დაშვებისას გავლილი მანძილი 10 კილომეტრია. მასა თვითმფრინავის იყო 2000 კილოგრამი. V1 იყო 100 მეტრი წამში. V2 დედამიწაზე დაშვებისას სიჩქარე არის 20 მეტრი წამი და L გავლილი მანძილი არის 10 კილომეტრი. ანუ 10,000 მეტრი. და უნდა გამოთვალოთ წინამდებობის ძალის საშუალო მნიშვნელობა. F წინამდებობა უდრის კითხვის ნიშანს. აი თვითმფრინავი ქონდა აქა, იყო h სიმაღლეზე,
აქ წერია რომ A-ში არის 1 კილომეტრი, ანუ ეს არის 1000 მეტრი. ეს კი 1 კილომეტრი სიმაღლეზე იყო და ჰქონდა V1 სიჩქარე. მერე დედამიწაზე რო დაეშვა, აქ აქვს უკვე V2 სიჩქარე. ჩავწეროთ თავდაპირველი ენერგია რისი ტოლი იყო. თავდაპირველ მდგომარეობაში ჰქონდა პოტენციური ენერგია mg-ში პლუს კინეტიკური ენერგია mv0 კვადრატ mv1 კვადრატ ნახევარი. აი აქ რომ მოვიდა, ნულოვან დონეთ ეს მივიჩნიე, ხო? m2 მან აქვს მხოლოდ კინეტიკური ენერგია mv2 კვადრატ ნახევარი. ეხლა ენერგიის ცვლილება, ეს იგი E2 მინუს E1, ეს არის გარეშე ძალების მუშაობა. გარეშე ძალები იყო წინამდებობის ძალები და მათი მუშაობა არის მინუს F წინამდებობისა გამრავლებული L-ზე. მინუსი იმიტომ რომ წინამდებობის ძალა გადაადგილების საწინამდებოდ არის მიმართული. შევიტანოთ ამ ფორმულაში ყველაფერი. შეიძლება მინუს 1-ზე წინასწარ გავამრავლოთ და დავწეროთ E1 მინუს E2 არის F წინამდებობისა L-ზე. ასე რომ mg-ში პლუს mv1 კვადრატ ნახევარი მინუს mv2 კვადრატ ნახევარი უდრის F წინამდებობისა გამრავლებული L-ზე. L იქნება ამის შეფარდება mg-ს პლუს L კი არა F წინამდებობის ძალა. mg-ს პლუს mv1 კვადრატ ნახევარი მინუს mv2 კვადრატ ნახევარი შეფარდებული L-ზე. ეს იქნება წინამდებობის ზალა. 1/177 ამოცანა. 4.19 სიგრძის ზაბზე ჩამოკიდებული ბურთულა რა ჰორიზონტალური სიჩქარე უნდა მივიანიჭოთ ბურთულას, რომ იგი გადაიხაროს საკიდის სიმაღლეზე. ესე იგი, L არის 4.19 მეტრი და რა საწყისი სიჩქარე უნდა მივანიჭოთ, რომ საკიდის სიმაღლეზე გადაიხაროს. დავხატოთ ესე იგი ეს არის ბურთულა, აგერ არის ესე იგი და აი აქეთ გვეუბნებიან რა საწყისი სიჩქარე უნდა მივანიჭოთ, რომ აი საკიდის სიმაღლეზე გადაიხაროს, ეს ნიშნავს, რომ აი ესე მოვიდეს. აქ გაჩერდეს. აი ეს დონე ავირჩიოთ ნულოვან დონეთ. აქ აქვს mv0 კვადრატ ნახევარი ენერგია, ამ მდგომარეობაში აქვს კინეტიკური ენერგია. პოტენციური mg-L, იმიტომ რომ A-ში L-ის ტოლია. ესენი გაიკვეცება და v0 კვადრატი არის 2g-L-ის ტოლი. v0 არის ფესვი 2g-L. ერთის 172 ამოცანა. ვერტიკალურად ასროლილი სხეული ჩამოვარდა 4 წამის შემდეგ. იპოვეთ სხეულის კინეტიკური ენერგია დაცემის მომენტში, თუ მისი მასა არის 200 გრამი. ჰაერის წინამდებობას გაითვალისწინებთ. ეს იგი მასა არის 200 გრამი, ანუ ეს არის 0.2 კილოგრამი. და დრო არის 4 წამი. და გვეკითხებიან კინეტიკურ ენერგიას ჩამოვარდნის მომენტში. კინეტიკური არის კითხვის ნიშნის ტოლი. აი შევხედოთ, ეს არის დედამიწის ზედაპირი, აქ ქონდა სხეული და რაღაცა v0 საწყის სიჩქარით ავისროლეთ ეს სხეული. მოდით ვნახოთ რა დროში მივა უმაღლეს წერტილში. ამისათვის დავწეროთ სიჩქარის დროზე დამოკიდებულების ფორმულა. წინამდებობის ზალა არ არისო. ეს V იქნება V0 მინუს GT ასulis. ეს არის ასulis დრო. უმაღლეს წერტილში V იქნება 0-ის ტოლი, იმიტომ რომ აქ ჩერდება სხეული. ამიტომ V0 უდრის GT ასulis, ამიტომ ასulis დრო არის V0 გაყოფილი G-ზე. კარგით. ეხლა ეს სხეული რო ჩამოვარდება, აი აქ რა სიჩქარე ექნება? რის ტოლი ექნება სიჩქარე? ამაზე მარტივად მივიღებთ ენერგიის შენახვის კანონიდან. mv0 კვადრატ ნახევარი საწყისი ენერგია ქონდა გასროლისას. პოტენციური არ ქონდა. რო ჩამოვარდება, იგივე დონეზე მივა, ამიტომ საბოლოო სიჩქარე იქნება mv კვადრატ ნახევარი. ისა ენერგია კინეტიკური.
ესენი გაიკოცება და ვხედავთ, რომ V იქნება V0-ის ტოლი. ესე იგი საბოლოო სიჩქარე რო ჩამოვარდება, იგივე ექნება. აქ რისი ტოლი იყო საწყის სიჩქარე? 0. ამიტომ მოდი დავწეროთ ახლა აქ აჩქარებული მოძრაობისთვის V ტ-ზე როგორ არის დამოკიდებული. საწყისი არ არის, V არის G T ჩამოსვლის. V V0-ს ემთხვევა. V0 არის G T ჩამოსვლის. ამიტომ ჩამოსვლის დრო ასევე V0 შეფარდებული G-ზე არის. ესე იგი, ასვლა ჩამოსვლის დრო, რომელიც მოცემული არის T, არის ორჯერ T ასვლის დრო, ან ორჯერ V0 შეფარდებული G-ზე. ამიტომ V0 არის GT-ს ნახევარი და იგივე არის V-ც იგივე არის GT ნახევარი. ამიტომ რა კინეტიკური ენერგია ექნება? mv კვადრატ ნახევარი. V-ს მაგივრად აი ამას შეიტანთ. აქ 1/169 ამოცანა. 20 გრამი მასის ტყვიას ისვრიან თოფიდან ვერტიკალურად ზევით. განსაზღვრეთ, რა დროის შემდეგ ჩამოვარდება ტყვია თუ თოფის ლულის სიგრძე 1 მეტრია, ხოლო დენთის აირის წნევის საშუალო ძალა 10-ის მეორე ხარისხად ნიუტონია. ესე იგი, მასა ტყვიისა არის 20 გრამი, F დენთის ძალა არის 10-ის მეორე ხარისხად ნიუტონი, ლულის სიგრძე არის 1 მეტრი. და გვეკითხებიან, რა დროის შემდეგ ჩამოვარდება ტყვიაო. ნუ აი ლულაში, ეს არის ლულა, დავხატოთ ესე იგი ამ ტყვიის მოძრაობა. ამ ტყვიაზე ზევით მოქმედებს აი ეს დენთის წნევის ძალა, ქვევით მოქმედებს სიმძიმის ძალა. მაგრამ სიმძიმის ძალა, აბა მოდით ნახოთ რამხელა არის. ესე იგი, F-ი ზევით მოქმედებს, მინუს mg ქვევით მოქმედებს, უდრის m-ას. ეხლა მოდით დავთვალოთ mg-ს რიცხობრივად. 20 გრამი 0.02 კილოგრამია, 10-ზე რო გავამრავლო 10, ეს გამოვა 0.2 ნიუტონი. და ეხლა ეს 100 ნიუტონთან შედარებით ბევრად ნაკლები არის, ეს იგი 0.2 ნიუტონი. ამიტომ ის შეიძლება არ მივიღოთ ხედველობაში. ამიტომ აჩქარება რისი ტოლიც იქნება? ეგ იქნება F-ი გაყოფილი M-ზე. აქედან. და ეხლა ამ წერტილში რა სიჩქარეს შეიძენს ეს სხეული თუ ამ აჩქარებით მოძრაობს? L იქნება V კვადრატი 2A-ზე, ასე რომ V იქნება 2AL-დან ფესვი. ესე იგი, მასშტაბე აი ამ წერტილიდან ეს უკვე აისროლეს, აი ესეთი V სიჩქარით და ნუ რა დროს ჩამოვარდება? T ასვლა ჩამოსვლის დრო არჯერ 2V შეფარდებული G-ზე, იმიტომ რომ ეს V არის ვერტიკალურად ასროლისთვის საწყისი სიჩქარე. ას 70 ამოცანა. 20 გრამი მასის ტყვია, რომელიც თოფიდან გაისროლეს ვერტიკალურად ზევით, 20 წამში ჩამოვარდა. რა მუშაობა შეასრულეს დენთის აირმა თოფის ლულაში? აირის წინამდებობას ხედულობაში ნუ მიიღებთ. ესე იგი, მასა არის 20 გრამი, დრო ეს არის ასვლა ჩამოსვლის დრო. არის 20 წამი და რა მუშაობა შეასრულაო დენთის ძალებმა? ესე იგი, ასვლა ჩამოსვლის დრო ეს არის ორჯერ V0 შეფარდებული G-სთან. ამიტომ საწყისი სიჩქარე, რომელიც იმ დენთმა მიანიჭა, იქნება GT-ს ნახევარი. აი ეს არის ის კინეტიკური ენერგია, რაც მიანიჭა დენთმა. ესე იგი, ეს მუშაობა ტოლი იქნება იმ კინეტიკური ენერგიისა, რაც ტყვიამ მიიღო. აი ესეთნაირად მივიღებთ ამ პასუხს. 1/171. 10 მეტრის სიმაღლის გორაკიდან ჩამოსრიალდა 5 კილოგრამი მასის ციგა და გზის ჰორიზონტალურ უბანზე რაღაცა მანძილის გავლის შემდეგ გაჩერდა. რა მუშაობა უნდა შევასრულოთ ციგის უკან ასასრიალებლად? ესე იგი, A-ში იყო 10 მეტრი,
ციგა ჩამოსრიალდა და ჰორიზონტალურ უბანზე სადღაც გაჩერდა და რა მუშაობა უნდა შევასრულოთ, რომ ზევით ავიყვანოთ. დავხატოთ ესე იგი ეს სურათი. აი ეს არის სიტუაცია, გქონდა ჩვენ ციგა, მოდიოდა ეს გაკ ჩამოსრიალდა და აი აქ გაჩერდა. ეხლა თავიდან რა ენერგია ქონდა აი ამ მდგომარეობაში? თავიდან მას ქონდა mg-ში ენერგია ციგას. რაზე დაიხარჯა, რომ წამოვიდა აქ და აქ? ესე იგი, დაიხარჯა აქ ხახუნზე და აქ ხახუნზე. დაიხარჯა a პირველი ხახუნზე პლუს a მეორე ხახუნზე. ესე იგი, პირველ უბანზე ხახუნზე და მეორე უბანზე ხახუნზე. და აქ ენერგია უკვე აღარ აქვს. ესე იგი, მე მთლიანად განვიხილე აქედან აი აქ მოსვლა. ეხლა აქედან როდესაც ჩვენ ვქაჩავთ და ზევით მიყვავს, ჩვენს მიერ შესრულებული მუშაობა, ეს არის გარეშე ძალის მუშაობა, რაზე უნდა დაიხარჯოს? იგივე ხახუნები უნდა დაიძლიოს, a პირველი ხახუნი პლუს a მეორე ხახუნი და პლუს ამ სხეულს უნდა მიენიჭოს პოტენციური ენერგია. ამიტომ ამ ორის ჯამი mg-ში არის და ამიტომ გარეშე ძალების მუშაობა იქნება mg-ს პლუს კიდე mg-ში, ამიტომ გამოვა 2-ჯერ mg-ში.